საკრებულო დაადგინა, როგორ უნდა დაკრძალონ ადამიანი მჯდომარე მდგომარეობაში. დადგენილებაში, რომელიც 4 მაისს მიიღეს, დეტალურად აღწერილი, რამდენი უნდა იყოს საფლავის სიღრმე გარდაცვლილის ჰორიზონტალურ ან მჯდომარე მდგომარეობაში დაკრძალვისას. გადაწყვეტილება მის ავტორებს უცნაურად არ ეჩვენებათ. საკრებულოში განმარტავენ, რომ გარდაცვლილი ადამიანის ბუნებრივი მდგომარეობა ზოგჯერ არ იძლევა იმის საშუალებას, რომ ის ჰორიზონტალურად დაიკრძალოს. სწორედ ამიტომ გახდა საჭირო დაზუსტება. თუ მჯდომარე მიცვალებულს დაკრძალავთ, საფლავის სიღრმე 1 მეტრზე ნაკლები არ უნდა იყოს. არსებობს შემთხვევები, როდესაც გარდაცვლილის ბუნებრივი მდგომარეობა არ იძლევა იმის საშუალებას, რომ ის დაიკრძალოს ჰორიზონტალურ მდგომარეობაში. ფიქრობ, ეს არ უნდა იყოს, ვინაიდან მიცვალებულს ეხება საქმე საქილიკო თემა და შესაბამისად ფიქრობ და მიმაჩნია, რომ ზუგდიდის მუნიციპალიტეტს არ დაურღვევია კანონმდებლობის მოთხოვნები. აღნიშნულ დადგენილებას გავლილი აქვს სამართლებრივი ზედამხედველობის ორგანოში სამართლებრივი ექსპერტიზა და მიღებულია ყოველგვარი შესაბამისი წესების დაცვით.